მოგესალმებით, მე ვარ ანა ღვინიანიძე, ფსიქოლოგი, ფსიქოთერაპევტი. აზროვნების აკადემია ფსიქოლოგიის საფუძვლების კურსს იწყებს. ეს კურსი განკუთვნილია ნებისმიერი ადამიანისთვის, რომელსაც ებადება ისეთი კითხვები, როგორიცაა: რა არის ფსიქოლოგია და რას შეისწავლის ეს სფერო? როგორ მოქმედებს ჩვენზე ჯგუფის წევრობა? როგორ შევიგრძნობთ და აღვიქვამთ გარესამყაროში არსებულ გამღიზიანებლებს? როგორ მოქმედებთ თავად ჩვენ ჯგუფის წევრებზე და რაზეა დამოკიდებული ის, რომ ჩვენ ერთმანეთი მოგწონს? ასევე ამ კურსის ფარგლებში თქვენ შეგიძლიათ გაიცნოთ ისეთი თეორია, როგორიც არის განწყობის თეორია, ასევე გაიცნოთ ქცევის მამოძრავებლებს, რა ამოძრავებს ჩვენს ქცევას და სხვა მნიშვნელოვან საკითხებს. მე თქვენ წინაშე წარმოადგენ ლექციას კოგნიტურ ბიჰევიორული თერაპიის შესახებ. ეს თერაპიული მიდგომა რამდენიმე ძირითად წანამძღვარს ეყრდნობა, კონკრეტულად იმას, რომ ის შეისწავლის ადამიანის ფსიქიკური აქტივობის სამივე კომპონენტს ძალიან დაწვრილებით, კონკრეტულად აზრებს, ემოციებსა და ქცევას და იმას, თუ როგორ ურთიერთქმედებს ეს სამი კომპონენტი ერთმანეთთან. ასევე კოგნიტურ ბიჰევიორული თერაპია წარმოადგენს მაღალ სტრუქტურირებულ ფსიქოთერაპიულ მიდგომას და ხშირ შემთხვევაში ის მოქმედებს დადებითად სხვადასხვა ფსიქიკური აშლილობის მქონე ადამიანებზე და ის არის ერთ-ერთი თანამედროვე მიდგომა, რომელიც ეფუძნება ურთიერთ თანამშრომლობის პრინციპს, სადაც პაციენტი და თერაპევტი თითქმის თანაბრად მონაწილეობენ პაციენტის ფსიქიკური კეთილდღეობის გაუმჯობესებაში. კოგნიტურ ბიჰევიორული თერაპიის შესახებ დაწვრილებით შეგიძლიათ მოისმინოთ ლექცია მე გელით.